მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით ამ საზოგადოებას. საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის ხმას გახსნილად ვაცხადებ. დღეს გვაქვს ერთი საკითხი კოლეგებო განსახილველად, ახლა წარმოგიდგენთ დღის წესრიგს. დღის წესრიგში არის შემდეგი საკითხი. საქართველოს პარლამენტის წევრების დავით მათიკაშვილის, ირაკლი შადაკიშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონ პროექტი, რომელიც ჩვენ გამარტივებული წესით გვექნება განსახილველი, ბატონო ირაკლი, თქვენ იქნებით მომხსენებელი. შესაბამისად, ჯერ პირველ რიგში დღის წესრიგს დაუჭირებთ ხარი, ვინ არის მომხრე, რომ ამ დღის წესრიგით ვიმუშაოთ? ერთხმად არის მხარდაჭერილი და აბა ბატონო ირაკლი ვთხოვთ რომ საზოგადოებას მადლობა ბატონო დავით, მოგესალმებით. გამარტივებული წესით განსახილველად წარმოგიდგენ საქართველოს სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ კანონის პროექტს. კანონის მოქმედი რედაქციის თანახმად სახელმწიფო დაწესებულებებს ეკისრება თვალდებულება, რომ 2025 წლის 1 ივნისამდე საჯარო სამართლის იურიდიულ პირთან საქართველოს სახელმწიფო სიმბოლიკისა და ჰერალდიკის დეპარტამენტთან შეათანხმონ და ამავე კანონის მეორე მუხლის B ქვეპუნქტის გათვალისწინებული სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოები გარდა ფულის ნიშნისა და ამ კანონის ამოქმედებამდე ჰერალდიკის საბჭოსთან უკვე შეთანხმებული სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოებისა და ხელახლა დაამტკიცონ. ისინი ამ პროცესის დასასრულებლად სახელმწიფო დაწესებულებებს ესაჭიროებათ დამატებითი დრო და შესაბამისად ამ კანონით განსაზღვრული ვადის გადავადება. აღნიშნულიდან გამომდინარე გთავაზობთ, რომ მოკლედ ეს დაინიცირებული ცვლილება ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით. სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ საქართველოს კანონის მე-9 მუხლის 1 პუნქტი ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით. ამ კანონის ამოქმედებამდე დამტკიცებული ამავე კანონის მეორე მუხლის B ქვეპუნქტით გათვალისწინებული სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლო გარდა საქართველოს სახელმწიფო ფულის ნიშნისა და ამ კანონის ამოქმედებამდე ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოსთან შეთანხმებული სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოსი 2027 წლის 1 ივნისამდე ხელახლა უნდა დამტკიცდეს ამავე კანონით დადგენილ წესით. მუხლი მეორე გახლავთ, რომ ეს კანონი ამოქმედეს გამოქვეყნების თანავე. კი ბატონო, გასაგებია თქვენ იმედად ამომწურავად წარმოადგენთ ბატონო ირაკლი კანონ პროექტი, რომ კითხვები თუ არის მაინც თუ არის კითხვები კომიტეტის წევრებს შორის, ასეთი არ არის, არც მოსაზრებები არ არის, ასეთი არ შენიშვნები. შესაბამისად, კანონ პროექტი არის განხილული და მოგმართავთ წინადადებით, კენჭელზე დავაყენოთ ეს საკითხი, ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ. ერთხმად არის მიღებული. დიდი მადლობა, კომიტეტის ხდომა დასრულებულია.